ზოგჯერ მეჩვენება, რომ ყოველდღიურობა ყველაზე შეუმჩნეველი სასწაულია. არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, მაგრამ სწორედ ამ არაფერში იმალება მთელი ცხოვრება. ის თითქოს უხილავი ძაფივით გვაბამს დროსთან. დილით ფინჯანი ჩაი, ჩუმად შემოსული მზე ფანჯრის კიდეზე, ხელში თბილი პურსავით დაჭერილი დღე. ეს წუთები ხმამაღლა არაფერს ამბობენ, მაგრამ შიგნით ჩვენს არსებობას იმეორებენ, ჩურჩულივით, მაგრამ მტკიცედ. როცა საღამოს დაღლილი ადუღებ ჩაის და ჩუმად ფიქრობ, დღესაც ვიყავი, მე ვიყავი. და თითქოს ეს ფრაზა უბრალოა, მაგრამ სინამდვილეში ეს სამყაროს უდიდესი დადასტურებაა, რომ შენი ყოფნა უკვე ფასეულია. დღეს მინდა უბრალოდ ვიყოთ აქ, ამ წამში, ამ ჩუმ მუსიკაში, რასაც ცხოვრება ჰქვია. ბედნიერება დიდ სიტყვებში არ იმალება. ის იქაა, სადაც ორი ადამიანი ერთდროულად სუნთქავს. იქ, სადაც ჩვეულებრივი დღეები სიყვარულის ენით იწერება და უბრალოება ხდება მარადიული სიმღერა.